მინდა დავუბრუნდე ერთ საკითხს, რომელიც 30 წელია სულ ტრიალებს ჩვენს ირგვლივ, ეს არის ამერიკა სტრატეგიული პარტნიორი. და ამ დროს, ამ 30 წლის განმავლობაში, სულ დაწყებიდან, მაშინ როდესაც მოვიდა სვიად გამსახურდია, მაშინაც ამერიკის ერთობლივი შტატებისთვის ზვიად გამსახურდია, მიცურავდა სხვა მიმართულებით სრული საწინააღმდეგოდ. ამის გარდა ამ პერიოდში დასავლეთმა და პირველ რიგში ამერიკის ერთობლივ შტატებმა მოგვახვია ისეთი განათლების სისტემა, რომელიც ქართულ ისტორიულ კულტურულ მენტალიტეტში არ ჯდება. რამაც გამოიწვია ამ სისტემის დეგრადიზაცია და ახალგაზრდების ნაწილი დატოვა სრულიად უცოდინარი. მიგვაღებინა ისეთი კანონები და გადაწყვეტილებები, რომელიც ქვეყნის სიმდიდრეს ანიავებს და სტრატეგიული მნიშვნელობის ობიექტების გასხვებას ხელს უწყობს ან მოითხოვს. მე არ დამავიწყდა 2002 წელს, როდესაც პარლამენტმა მიიღო ჯართის გატანის აკრძალვა, აკრძალვის კანონი, ერთი თვის განმავლობაში მთელი დასავლეთი და მათ შორის ამერიკის ერთობლივ შტატებმაც მიაღებინას პარლამენტს ხელმეორედ კანონი, რომელმაც მისცა საშუალება ათეულობით ტონა ჯართის გატანა საქართველოს. ეს იყო 2002 წელს. ასევე არის ფერადი ლითონები და სხვა. ეხლა რაც შეეხება თვითონ რატომ არის მიუღებელი მათთვის გამჭვირვალობის კანონი. თქვენ გონიათ ის რა დაფინანსებას აკეთებს დასავლეთი, მათთვის ეს გამჭვირვალე არ არის. აბსოლუტურად ყველაფერი იციან, ყველა ცენტი იმათთვის დათვლილია და არც ისე შემთხვევით, ყველაფერი არის გეგმის ნაწილი, რომელსაც მიზანი აქვს და იყოს საქართველო და ის იყოს მართვადი კოლონია, როგორც მათ ეს წარმოუდგენია. გაანადგურეს ის სამეცნიერო პოტენციალი, რომლითაც ამაყობდა საქართველო ყოველთვის. ეს იყო სხვადასხვა სამეცნიერო კვლევით ინსტიტუტები, მათემატიკის, ფიზიკის, მეტალურგიის, სანაცვლოდ ბიოლაბორატორია გვაჩუკა, ლაბორატორია, რომელიც ეკუთვნის ამერიკის შეერთებულ შტატების ერთ-ერთ სამხედრო უწყებას. კითხვა ისმის, რატომ ბიოლაბორატორია და არა ფიზიკის ინსტიტუტი? რატომ დაჭირდა აქ, ანდა გინდაც უკრაინაში, ყოფილიყო ბიოლაბორატორია? და ყველაზე ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ჩვენთვის, დღევანდელობისთვის, ამერიკის შეერთებული შტატების თავის ინტერესებიდან გამომდინარე ქვეყანაში კონფლიქტის წახეზების ან წინასწარი დაგეგმილი ღონისძიებებით შეიძლება ხელი შეუწყო 2008 წლის ომს, როდესაც საქართველომ ტერიტორიები დაკარგა. და ბოლოს რო ავიღოთ კოჰაბიტაცია, შედეგია ის, რომ დამნაშავე პოლიტიკური პარტია, რომელიც დღეს აკრძალული უნდა იყოს, პრეტენზია აქვს დაუბრუნდეს ქვეყნის მართველობას. რატომ სანქციები არ დაუწესეს იმ პერიოდში, როდესაც ქვეყნის ღალატის მუხლი ამოიღო სააკაშვილმა? რატომ მაშინ ღალატის მუხლი ხო იყო ამერიკის შეერთებულ შტატებში? რატომ მაშინ არ დაუწესეს სანქციები? მაგრამ რა გასაკვირია, არ არის სანქციები ამერიკის შეერთებულმა შტატებმა ჰააგის სასამართლოსაც დაუწესა, ჰააგის სასამართლოს პროკურორის და მოსამართლეებს. აქ ყველაფერი ნათევლია. და შედეგად ჩვენ მივიღეთ ის პოლიტიკური ზეწოლა, რომელიც ნათლად ჩანს რა უნდა დასავლეთს. ჩვენ უნდა გაუძლო ალექსანდრე აქეშვილი, მაკა ბოჭორიშვილი.